ეთერში ახალი ცხრაზე სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამა Summer Job რამდენიმე დღის წინ დასრულდა, თუმცა სტუდენტთა ნაწილმა დღესაც არ იცის რა რაოდენობის ხელფას მიიღებს. გავრცელებული ინფორმაციით შესაძლოა მათი ანაზღაურებით პირდაპირ სწავლის საფასური დაიფაროს. რატომ მუხდის განათლების სამინისტრო ასილარით მეც იმ სტუდენტებს, რომლებიც მიღებული ხელფასით სწავლის საფასურს გადაიხდიან? Სტუდენტების ნაწილმა ამის შესახებ არაფერი იცის. განათლების და მეცნიერების სამინისტროში კი ამ ფაქტს უარყოფენ. Im შემთხვევაში თუ summer job-ში დასაქმებული სტუდენტი ხელფასის სახით სწავლის საფასურს დაფარავს, განათლების სამინისტროს საზღაურად 500 ლარს მისცემს. Ხოლო თუ ამის სურვილი დასაქმების პროგრამაში მონაწილეს არ გააჩნია, მაშინ ის 100 ლარით ნაკლებს 400 ლარს მიიღებს. Ეს ინფორმაცია summer job-ში დასაქმებულმა ერთ-ერთმა სტუდენტმა მოგვაწოდა, რომელმაც საკუთარი ვინაობის დასახელება არის სურვა. Summer job-ში მონაწილე სტუდენტთა ნაწილი 400 ლარიანი ხელფასის მიღებას დღესაც ელოდება. Თუმცა ინფორმაცია, რომ სწავლის საფასურის გადახდის შემთხვევაში 500 ლარს მიიღებს, ბერმა არ იცის. ის ვინც ამის შესახებ დღეს გაიგო, ეჭვობს, რომ მსგავსი შეთავაზება მხოლოდ სტუდენტური თვითმართველობის წევრებისთვისაა. Ინფორმაცია თავად განათლების მინისტრთან, ხატია დეკანოიძესთან გადავამოწმეთ. მე არ ვიცი, ვინ გაავრცელა ეს ინფორმაცია. აბსოლუტურად ყველა ის ბავშვი, რომელმაც დაამთავრა წარმატობით summer job-ის პროექტი, რასაკურველია, თავის კუთხის ხელფას მიიღებს ისე, როგორც ეს გაწერილი იყო ჯერ კიდევ მაშინ, როცა დაიგეგმა summer job-ი. თავდაპირველად პროგრამის მიხედვით summer job-ში დასაქმებულ სტუდენტებს ხელფასის სახით 500 ლარი უნდა მიიღოთ. თუმცა დღეს სტუდენტთა ნაწილმა არ იცის, რა რაოდენობის ხელფას მიიღებენ. Summer job-ში დასაქმებული სტუდენტები კუთვნილი ხელფასების მიღებას პროგრამის დასრულებიდან 5 სამუშაო დღის ვადაში ელოდებოდნენ. სტუდენტური დასაქმების პროგრამა 20 აგვისტოს დასრულდა, თუმცა დასაქმებულთა ნაწილს ანაზღაურება ჯერაც არ მიუღია.